და 20 ლარი წამოგვიგდეს ასე ძაღლივი და ისე წაიღეს მიწა. ის იყო კერძო საკუთრება. 25 წელი ვამუშავე და ოსმალეთი წაიღო. რომ მოვედით აქანე ყველა მიყუჩდა და გვერდით დაჯდა. ასეთია ჩვენი ხალხი, არც იტყვის, გავა და ძაბორის იქით ილაპარაკებს მერე. ეს არ უნდა იყოს, ერთად დგომა უნდა იყოს. ეს არ არის აქანე. გამოვედი ერთმა, ორმა რომ ვილაპარაკე, ო, ენა ქონია და ენა ყველას აქვს. უენო არავინ არ არის, მაგრამ გულის ტკივილი აგალაპარაკებს. ქუქუნებაში რომ არის გობი და ბოდიში და ძალიან მშვენივრად ვიცი როგორ უნდა ვიყო, მაგრამ მე არ ვარ ჩემ თავის წყობაში, რომ მქონდეს არ შემიძლია და ნუქტაც წაიყვანეს, ნუქტაც წაიღეს მიწა და ყველაფერი. და აგერ ზღვის პირას ამდენი ხანი არ გავსულა ქალი 55 წელი აგერ ვცხოვრობ და ასეა ხალხი. და ზაბორია შემოხვეული კუთხეებზე და სასახან იქით კუთხეში უნდა ჩახვიდე და იცურავ. ან და გახვიდე. ხალხს მოკერილი აქვს პირი, უძლებს ყველაფერს მე მოუძლებ. არა, არ უნდა გაუძლებ, მაგაში არ. მაგრამ მომავალია ცოდნული. აი ამ მომავალი შვილიშვილები არიან ცოდნული. მეტი არა. ეს მთავრობას უნდა გააკეთებს დღევანდელი ვინც.